პირველი არხი Sony Pictures-ი და Stanley წარმოგიდგენთ. დავიბადე თბილისში 70-იანი წლების დასაწყისში, ნუ საბჭოთა საქართველოში. ოჯახში ვართ ორი ძმა, ორი წლის მერე ჩემი ძმა დაიბადა, სამწუხაროდ ჩვენ სხვა ძმა ან დარკულია. მე რამოდენიმე ენერგიის წყარო მაქვს ამ ცხოვრებაში. პირველი ენერგიის წყარო არის ჩემი ოჯახი და როგორც ახსენეთ ჩვენ ვიყავით მარტო მე და ჩემი ძმა ოჯახში და ამას რაღაცნაირად ამის კომპენსირება გავაკეთე და ლევანს დღეს 4 შვილი ყავს, მე 6 შვილი და რაც მაშინ დაგვაგდა რაღაცნაირად ჩვენი ოჯახების მაგალითზე შევივსეთ. მეორე ასევე ენერგიის წყაროს ვიღებ სპორტში. მე 6 წელს ვიყავი, როცა თურაზე დავიწყე სიარული, მამა მიყვანა. იმ პერიოდის მე არ გავჩერებულა, მე წყალბურთზე დავდიოდი და დღემდე ყოველ დღე შაბათკვირის ჩათვლით მე ვარჯიშობ. და სწორ ცხოვრების წესია და სხვადასხვაის ასევე ვცდილობ, რომ ჩემმა შვილებმაც იგივე გააკეთონ. ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ადამიანი თუ რის საფუძველზე აღწევს წარმატებას. მე რაღაც ჩემი ფორმულა მქონდა ყოველთვის და ცხოვრების მადლზე კიდე დაიხვეწა ის მთავარი ძირთადი რაღაც ატრიბუტიკა, რაც საბოლოო ჯამში წარმატების საფუძველს იძლევა. ეხლა ეს დაწერილი ფორმულა, რომელსაც შეუძლია ყველას მოერგოს და ყველასთვის იმუშაოს, არ არსებობს, მაგრამ რამოდენიმე ფაქტორს მაინც გამოყოფთი. ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანია იყო მიზანდასახული, დაიხსახო მიზანი და შეეცადო, რომ ეს მიზანი რადგან ამ დაგიჟდეს, არ გადაუხვიო ამ მიზანს. უნდა კონდეს უნარი და არწმუნო ადამიანები. შენ ავსის პრეზენტაციით ხდება, საუბრებით ხდება, თუ როგორი ხერხიც არ უნდა გამოვიყენოთ, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ შენ იმდენად გჯერა რაღაცის, შეგიძლია რომ იმასში, რაში შენ ძალიან გჯერა, სხვების დაარწმუნო და სხვადასხვაგვარად ალბათ მქონდა მე არა მეტნაკლებად ამის უნარი და თქვა ორი ამერიკული ბრენდი დავარწმუნე, რომ საქართველოს შემოსულიყო და არა მარტო ძალიან ბევრი უცხოელი თუ არა უცხოელი პარტნიორი დავარწმუნე, რომ ესა თუ ის პროექტი გაგვეკეთებია. ეხედავთ იმისა ბიზნეს აკეთებ თუ რომ მე სხვა სფეროში მოღვაწეობ, უნდა გიყვარდე შენი საქმე. თუ ისე მოხდა, რომ რაღაცა პერიოდის მერე დარწმუნდი და ნახე, რომ ის საქმე, რომელსაც შენ ხელი მოკიდე, არ გიყვარჯობე, თავი დაანებო და სხვა საქმე დაიწყო, აქ არაფერი პრობლემა არ არის. განათლებას თუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ეს რა ტრივიალური ფრაზაა, რომ ალბათ ყველა მიცის. ერთ-ერთს გამოხობთი დიპლომატიას. იმისათვის, რომ დიპლომატი გახდე, არ არის საჭირო შესაბამისი უნივერსიტეტი დაამთავრო, მაგრამ დიპლომატია ყოველდღე გჭირდება და ეს შინაგანი უნარჩვევებია, რომელსაც ადამიანის ცხოვრების მასალზე საკუთარი გამოცდილებით და განათლებით გამოიმუშავებს. და ასევე არ უნდა გეშინოდეს იმის, რომ რაღაც საქმე შეიძლება არ გამოგივიდეს, აქციაში არ უნდა კონდეს. არავის არ არის გარანტირებული ბიზნესში, რომ ის იქნება წარმატებული, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი საწინდარი არის სწორედ ის, რომ კონდეს გუნდი. და ამ ძლიერმა გუნდმა შექმნა წარმატება. ის შეიძლება დადგეს 10 წელიწადში, შეიძლება 5 წელიწადში, მაგრამ გუნდური მუშაობით და კიდევ და კიდევ ერთ პატივის ცემით ძალიან ბევრი სიკეთის გაკეთება შეიძლება ცხოვრებაში. საქართველოს ბანკი ბიზნესი და ვიზა. Shark Tank საქართველოს გენერალური სპონსორები.